სხვა პლანეტების შექმნის შესახებ რატომ მარტივია ბიბლიის შესახებში? არ არის ბიბლიის საქმე ეს და იმიტომ. Თუმცა რა მნათობების შესახებ საუბრობს? არ ჭირდება მოსე წინასწარმეტყველის შესახმის შესახებაც, იმიტომ საუბრობს, რომ კოსმოლოგია, ცოდნა და კოსმოლოგიური მოძღვრება ძველი ათონის ეკლესიაში ნასესხები არ ყოფილიყო წარმართებისაგან და ქონოდათ გამოცხადებით რელიგიაში ამის შესახებ უძღვება. Სხვა არანაირი მიზანდასახულობა ამის არ არსებობდა.